Axadachnis instabil xhtebarom kartujgubse axsule biseronoli biuros axali gadetqotele bamirebuli chotachnis im biurom kartujgubise da progress bankis aktsiebis izulebiti martvis rejimshi gadeqvanaze sasamartlos mimarta. Ganzxadebashi tseria rom izulebiti martva gulisxmobs axsulebas dakomdebarebuli konebis martvelis danishnas. Aseve mititebulia rom izulebiti martvis shedegad miqebuli tanxit kreditori etapobriva dagmaqopildeba. Axla uke studiashi Rezo Saqevarishvili chveni ekonomikuri mimomkhiloli shemogvirteba romelis gamgvimartavs ra გადაწყვეტილებით მიმართა ახსრულების ეროვნულმა ბიურომ ცოტახნისტის სასამართლოს. Რეზო, უფრო კონკრეტულად, რას ნიშნავს ქართულ ბანკისა და პროგრეს ბანკის აქციების იძულებითი მართვის რეჟიმში გადაყვანა? მოგესალმებით, ამცა ჩვენ ყველანი ველოდით იმას, რომ ბუშინ მას შემდეგ რაც ამოიწურა აუქციონისვლა და მიმართავდა ალბათ ხელისუფლება ტრადიციულ გზას, მოხდებოდა ან ხელახალი აუქციონის გამოცხადება, ან მოხდებოდა ქონების იძულებით სახელმწიფო საკუთრებაში მიმართვა. როგორც ერთ, ასევე მეორე შემთხვევაში ივანიშვილის ადვოკატებმა განაცხადეს, რომ ისინი მზად იყვნენ დაეწყოთ საერთაშორისო სამართლებრივი პროცედურები იმისთვის, რომ საკუთარი აქციონერების უფლებები დაეცვათ. დღეს მივიღეთ სრულიად განსხვავებული ვითარება, კერძოდ როდესაც ახსრულების ბიურომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წარდგინებით დაიწყო სულ სხვა ტიპის იძულების ახსრულების პროცედურის წარმოება. ეს არის იძულებითი მართვის პროცედურა, რომელიც გულისხმობს იმას, რომ წარდგინების შედეგად დაინიშნება დროებითი მმართველი, განსაკუთრებული მმართველი, შესაბამისი უფლებამოსილებებით აღჭურვილი, რომელიც მოახდენს ამ აქტივების მართვას და მართვის პერიოდში მობილიზებული შემოსავლებით უნდა მოახდინოს იმ დაკისრებული ჯარიმების გასტუმრება, რაც დაკისრებული აქვს ამ აქტივებს. გასაგები, ასეთ შემთხვევაში რა ბერკეტები რჩებათ აქციების უცხოელი მფლობელების ადვოკატებს, რომ დაიცვან ამ შემთხვევაში საკუთარი ქონება? ისინი ამბობდნენ, რომ დაიწყებოდა საერთაშორისო სამართლებრივი დავა. შეცვლის თუ არა ახსრულების ეროვნული ბიუროს დღევანდელი გადაწყვეტილება ამ მიმართულებით რაიმეს? მართლაც ამ დროისთვის მოქმედ აქციონერებს არ გამოუთქვათ პრეტენზია იმ მენეჯმენტის მიმართ, რომელიც ქართულ ბანკში, პროგრეს ბანკში და სხვა ქართულ ჯგუფში იყვნენ წარმოდგენილები. ანუ რეალურად ისინი სრულად ენდობოდნენ იმ მენეჯმენტს, რომელიც მართავდა ამ აქტივებს. დღეს უკვე ვიდგებით სულ სხვა ვითარების წინაშე, როდესაც ახსრულების ბიურო სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წარდგინებით და სასამართლოს გადაწყვეტილებით აყენებს საკითხს, რომ ის შევიდეს სულ სხვა მმართველი, ანუ სულ სხვა ადამიანი, სულ სხვა ერთეული, რომელიც მართვას ახდენს არა ბიზნესის მომგებიანობის უზრუნველსაყოფად, როგორც ეს ხდება კომერციული ბანკის ან ქართულ ჯგუფის შემთხვევაში, არამედ იმ ვალების გასასტუმრებლად, რომელიც დაკისრებული აქვს ამ ჯგუფებს ბიზნეს ივანიშვილის წინააღმდეგ მიმართული ცნობილი გადაწყვეტილების შედეგად. რეალურად აბსოლუტურად იცვლება სტრუქტურა. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩანაწერით კანონში ნათქვამია, რომ დროებითი მმართველი სარგებლობს მესაკუთრის ყველა უფლებით, იმის მიუხედავად, რომ მოვალის საკუთრებაში რჩება ქონება, ის რეალურად იქნება ერთპიროვნული მმართველი, რომელიც თავისი შეხედულა მიცემებს განკარგავს იმას, თუ როგორ უნდა განაგრძელონ საქმიანობა ბიზნესის ამ ერთეულებმა, მხოლოდ იმისთვის, რომ უზრუნველყონ იმ ჯარიმების გადახდა, რომელიც ივანიშვილს აქვს დაკისრებული. კანონის მიხედვით, დროებითი მმართველმა მას შემდეგ უნდა შეწყვიტოს თავის საქმიანობა, როდესაც დაკისრებულ ვალებს გაისტუმრებს, თუმცა რა გზით, რა ვადებით და რა მექანიზმებით მოხდება. ამის უზრუნველყოფა მხოლოდ იმ შემთხვევაში, მხოლოდ მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც სასამართლო გადაწყვეტილებით დროებითი მმართველი უკვე დანიშნული. ანუ დღევანდელი მენეჯმენტი, ვინც მართავს, ის იქნება გადაყენებული? დღევანდელი მენეჯმენტი იქნება გადაყენებული, ვინაიდან დროებითი მმართველი, ეს იქნება სასამართლოს მიერ დანიშნული უფლებამოსილი პირი, რომელმაც საკუთარი შეხედულა მისაბერ უნდა მართოს ბიზნესი იმისთვის, რომ უზრუნველყოს დაკისრებული 75 მილიონიანი ჯარიმების გადახდა. და ბოლო შეკითხვა, შენი აზრით, რა შეიძლება და გამხდარიყო მიზეზი იმისა, რომ გადაწყვეტილება ასე არსებითად შეიცვალა? ჩვენ ველოდებოდით, რომ ან ხელმეორე აუქციონი გამოცხადებოდა, ან სახელმწიფო საკუთრებაში გადადიოდა. რატომ მიმართავს ახსრულების ეროვნული ბიურო სრულიად ახალი გადაწყვეტილებით სასამართლოს? პრინციპში ეს მექანიზმი კანონმდებლობაში ჩადებულია, უბრალოდ მე არ გამიგია, შესაძლოა იყო, მაგრამ მე არ გამიგია, რომ ეს გზა ყოფილიყო გამოყენებული იძულებითი ახსრულების მექანიზმად რომელიმე წინა შემთხვევაში. უბრალოდ ივანიშვილის უბრალოდ ქართულ ბანკის ამჟამინდელი აქციონერების მხრიდან კვეთრად იყო ნათქვამი ის, რომ სახელმწიფოსი საკუთრებაში კონკონების მიქცევის ან მისი სხვა ინვესტორის სასარგებლოდ გაყიდვის შემთხვევაში ისინი საერთაშორისო პროცედურებს იწყებენ. ეს მექანიზმი, რომელიც დღეს ამოქმედ და ამასთან მიმართებაში არც დაცვის მხარეს და სახელმწიფო მხარეს ჯერ კონკრეტული საკუთარი სამოქმედო გეგმა არ გამოუყატავს. მაინც მეჩვენება, რომ შეიძლება უფრო დროის მოგების მექანიზმი იყოს საიმისოდ, რომ ეს პროცესი არ წავიდეს იმ საერთაშორისო, ასე ვთქვათ, სასამართლოების ჩარჩოებში, რომელიც უკვე გაცხადებული იყო, მზაობა ამის უკვე გამოთქმული იყო. ნახოთ რა მოხდება, ძალიან საინტერესო რაპოზიციას დაიკავებს დაცვის მხარე. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა რეზო. რეზო საყევარიშვილი, ჩვენი ეკონომიკური მიმომხილველი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ ამ თემას უფრო ვრცლად ჩვენს შემდეგ გამოშვებაში 18 საათზეც მიბრუნდებით.